ხალხთან ერთად ადექს. ჩვენთან ერთად წამოდი. რატო არ იესო და წვეს რუსთაველზე, იესო და წვეს რუსთაველზე. სად ნახეთ? მანახეთ სად არის? ჩინეთიდან გამოწერილ კუბოზე იყო იესო გამოსახული. რასაც უყვებთ ხალხს, ვისაც უყვებთ? ვიტყუები, თქვენ ხართ მატყუარები. არ შეიძლება თქვენ ასე, თქვენ ხალხის გვერდით უნდა იდგეთ. ეკლესიასთან ამ დამოკიდებულებაში უნდა იყოს. არ გინდა. ესე უნდა ელაპარაკოთ? 24 საათი ხალხი ვიშერებო და ჩვენ გადასულ დედებთან და მამებთან დავდივარ. და თქვენ ესე ველაპარაკეთ. შეკითხა. ამას აგერო, გამოვიდი ხალხში, გამოვიდი. გამოვიდი და ხალხში ვდგავარ. და მე სულ ხალხში ვიდეკეთ ელი ჩემი ცხოვრება. შენ რა პროპაგანდისტ ბაში. დამში. შენი ქრისტიანობა ვაპროტესტებ, საშინელება. ეგ არის საშინელება. ადამიანის ცემაზე ცუდი დედამიწაზე არაფერი არა. საშინელებაა და ყველა ადამიანი, ვინც ადამიანზე ხმერს აღმართავს და ვინც ბავშვს გალახავს, არის ღვთის გმობა და ადამიანის გმობა. ეს არ შეიძლება. ხო? თქვი ქადაგებაში. თქვი და დავგმე კიდევაც. გავაპროტესტე ბავშვების ცემა, ვინ არ გავაპროტესტა? პირველი მე ვთქვი და როდესაც გალახეს ბავშვი გავაპროტესტე. როდესაც ნახეთ ჩემი ინტერვიუ თუ არ აქვს გაპროტესტებული.